ხუთი არა კაცი, რომელმაც შეიძლება საფრთხე შეგიქმნას. დავიწყოთ ფუჩრისხამი ტაქსისტით, რომელმაც შესაძლოა ნიზახუი გადაუხვიოს და სარკიდან მაიმუნის ფროჩივით წითელი თვალები ჩაგიდვას ძუძუებში. როგორც წესი, აღნიშნული პიტალო ორი ტელეფონით მოძრაობს და ერთზე შვილის ფოტო უყენია, მეორეზე კი ცოლთან ერთადაა ხინკლის სახლში. შემდეგი არაკაცი შესაძლოა კლუბში ცეკვისას მოგადგეს და თავისი ჭუჭუა მოგიღუტუნოს ვითო შემთხვევით. მიუხედავად იმისა, რომ ეს მინი პენისი დიდი შანსია ქინდერ სიურპრიზის სათამაშო გეგონოს, ეს ლაყე კვერცხი ნერვებს მაინც აგიწიოკებს. ხო და სანამ მომდევნო არაკაცზე გადავალ, გოგოებს ერთი Slay Queen აპლიკაცია უნდა გირჩიოთ. საფარის მიერ შექმნილი უფასო ეპი SafeYou სწორედ შენი უსაფრთხოებისთვისაა. მისი მთავარი ფუნქცია SOS ღილაკია, რომელზე დაჭერითაც შეტყობინება მიდის შენს უახლოეს მეგობრებთან და სურვილის შემთხვევაში კონკრეტულ სანდო ორგანიზაციასთანაც. ამ მესიჯის მერე შენები იგებენ, რომ საფრთხეში ხარ და შენი ლოკაციაც ავტომატურად ზიარდება მათთან. აპლიკაცია ხმის ჩაწერასაც იწყებს, რომელიც ქლაუდზე ეგრევე იტვირთება და საჭიროების შემთხვევაში ნებისმიერ პატარა ჭუჭუს სინდრომით დაავადებულს სასამართლოზე ამ აუდიო ჩანაწერებს ტაკუნაში გაუკეთებ. შემდეგი არაკაცი ღამით ქუჩაში უკან ადევნებული ცოცარია, რომელიც შენს დაკერვას მიგაცილებ პატარა ვამ შუა ღამეს არავინ მოგიტაცოს და სხვა 90-იანების ფიქაპ-ლაინებით ცდილობს. და ბოლოს არაკაცები, რომლებიც თავისი ბადრჯნის ფოტოებს უნებართვოდ გიგზავნიან. ასეთ დროსაც შეგიძლია SafeYou-ს იურისტებს მიწერო და სექსუალური შევიწროებისთვის ის თავდებილა თავის შლანგთან ერთად ჩაჯდეს რამდენიმე წელი. გამოიწერე გვერდი და შენ პირდი, რომ დიშლა ჭუჭუ ბალაყანას თავს არ შეაშინებინებ.